ადამიანი შეიძლება ტაძარში დადიოდეს, აღსარებას ამბობდეს და განამბობთ შეიძლება ეს არ იყოს მორწმუნე. მაგრამ მეორე მხრივ ადამიანი რომელიც არ დადის, ეს შეიძლება მორწმუნე იყოს. მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, რწმენა ხო დაფარულია. და თუ დავუშვათ აი სრული სიბნელი და მანქანით მივდივართ. აი სულ ჩაბნელებული. და გვეუბნებიან აქ სადღაც არის ხრამი, გადასავარდნია. და თუ ადამიანმა ეს დაიჯერა, როგორ ივლის მანქანით? ძალიან ფრთხილად და ნელა ხო ივლის. თუ არ დაიჯერა, ანუ მისი დაჯერებულობა მის საქმეში ხო გამოვლინდება, უეჭველად გამოვლინდება. ჩვენი რწმენა ჩანს ჩვენ საქმეებში. მე თუ მჯერავს, რომ არსებობს ღმერთი, არსებობს მარადიული სიხარული სასופველი, არსებობს მარადიული სატანჯველი და არსებობს აი ამისკენ მისასვლელი გზაც. მე თუ მჯერა ეს, რატო არ მივდივარ ღვთისგან დადგენილ ტაძარში, ღვთისგან დადგენილ სასულიერობიდან, რაში ჩანს მაშინ ჩემი რწმენა? აი მაგალითად მე მჯერა, რომ თუ დავთესავ, მოსავალი მოვადა, ჩემი შვილები გამოიკვებებიან. მე ეს დავიჯერე, მაგრამ წავედი და ტახტზე წამოვკოტრიალდი. ვინმე რომ მკითხოს, ჩემზე მეტად არავის არ ჯერა, მაგრამ არ ვაკეთებ და რაში ჩანს ჩემი რწმენა? იცი ვის ჯერა? ვინც წავიდა და ბაღში ჯერ მოხნა, მერე ჩათესა, ეწვალება. შეიძლება არ გამოსდის. შეიძლება ეს ვინც ტახტზე კოტრიალობს, უფრო კარგად გამოიყურება, ვიდრე ის, ვინც ამოსულია ტალახში და შრომობს. მაგრამ რწმენა იმას აქვს იქ რო შრომობს. ვინც ცდილობს რომ მოიყვანოს ეს. ეგრე არ იქნება. შეიძლება ვიღაცა ტაძარში დადის და ესე იგი უფრო ცუდად იქცევა გარეგნულად, ვიდრე ის ვინც არ დადის. მაგრამ ზუსტად ამითიც უნდა მიხვდეთ, რომ იქ არის რწმენა და რატო? ეშმაკმა ხო იცის, რომ ეს ისედაც თავისი, ამას რაღაცზე ებრძვის. ეს ისედაც თავისია. თავის მხარეზე ყავს, ღმერთი არ ახსენდება. ამის ჭკუაზე დადის. და ის რომელიც იქმნის ბრძოლა მის მიმართ უფრო წარმოებს. დამპყრობელი ქვეყანა რომელ ქვეყანას შეუტევს, ვინც ხარკის გადახდაზე უარი თქვა, ხო მართალი? და არა იმას, ვინც კიდევ იხდის ხარკს. და ვისაც შეუტევს, ის ქვეყანა უფრო ცუდად შეიძლება გამოიყურებოდეს. იმიტომ რომ ამათ მიანგრიონ, მოანგრიონ, ვიდრე ის, რომელსაც არ შეუტევს და ხარკს იხდის. გარეგნულად ჩვენ შეიძლება ვგავდეთ, ესე იგი აი რომ ძალიან გვწამს და რაღაცა, მაგრამ შეიძლება ვიღაცა ტაძარში დადიოდეს და ცოდვები შეიძლება კიდევაც რაღაც შემთხვევაში უფრო მეტიც გაუმრავლდეს. იმიტომ რომ ეშმაკმა მის მიმართ ბრძოლა მიმართა, რომ ის დაღუპოს. აი ეს სულიერი ბრძოლაც არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ. თუმცა მარტო ის რომ მე ტაძარში დავდივარ ავტომატურად მორწმუნე ვარ, ეგეც არ არის სწორი. მაგრამ არც იმას აქვს გამართლება რომ მე მწამს. თუ მწამს, რატომ არ ვმარხულობ? თუ მწამს, რატომ არ ვლოცულობ? რატომ არ ვამბობ აღსარებას? რატომ არ ვეზიარებ? ეს ხო ღვთისგან არის დადგენილი. და თუ მე მწამს, რატო არ ვაკეთებ? ანუ იგივე, სიყვარული ხო დაფარულია და არ ჩანს. თუ მიყვარს, რატო არ გავალ სიცივეში ჩემი საყვარელი ადამიანის დასახვედრად? კი, მიყვარხარ, მაგრამ ღუმელის გვერდზე ველოდები როდის შემოვა. სწორი იქნება? არ იქნება სწორი. ალბათ ეს არის.